საღამშვიდობის კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Ეს დღის სტუმარია მეთე ადეიშვილი ვარ. Რამდენიმე წუთის წინ რუსეთის ტერორისტული რეჟიმის პრეზიდენტმა პუტინმა საქართველო-რუსეთ შორის ურთიერთობის გამყარებისთვის საქართველოს ორი მოქალაქე ღირსების მედლით დააჯილდო. Ურთიერთობები რუსეთთან კი ნამდვილად ღრმა. Ქართული ოცნების პოლიტიკით ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა სულ უფრო მიბმულია რუსეთის ფედერაციაზე. Საგარეო ვაჭრობის 20% სწორედ ოკუპანტ ქვეყანაზე მოდის და რუსეთზე მოდის საქართველოდან გატანილი პროდუქციის 20% ვაჭრობაც. ოპოზიცია საგანგაშოს უწოდებს ამ ტენდენციას. Მაგალითად, პარტია ლელოში ამბობენ, რომ რუსეთის მსახურებაში მყოფი ქართული ოცნება ახერხებს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის სრულად ჩამოკიდებას მტერ რუსეთზე. Ეს კი ეკონომიკური ოკუპაცია. Რუსული ეკონომიკური ექსპანსია განსაკუთრებულ ტემპებს 2022 წლის 24 თებერვლიდან იღებს, ანუ უკრაინაში რუსეთის ომის დაწყების პერიოდიდან. Ბოლო ერთი წლის განმავლობაში საქართველოში 25333 რუსული ბიზნესი დარეგისტრირდა. საქსტატის ოფიციალურ ცნობებზე დაყრდნობით, პარტია ლელო საქართველოში მოქმედი რუსული ბიზნესის უმრავლესობის საქმიანობის განჭირვალობას ითხოვენ და რუსული ბიზნესების შესწავლის მოთხოვნით სახელმწიფო უწყებებს მიმართავენ. Რატომ არ აქვს ქვეყანას ინფორმაცია, რა საქმიანობენ რუსები საქართველოში და რას წარმოადგენენ თუ არა ისინი საფრთხეს ეროვნული უსაფრთხოებისა და ინტერესებისთვის? Ეს ყველაფერი კი ხდება მაშინ, როცა ევროპის ქვეყნები ხურავენ საზღვრებს რუსეთის ფედერაციასთან. რუსი გადამზიდავები კი სხვა ქვეყნებს, მათ შორის საქართველოს, იყენებენ თავიანთი ინტერესებისთვის. ფინეთი და ჩეხეთი ევროკავშირს სთავაზობს აიკრძალოს რუსი დიპლომატების თავისუფლად გადაადგილება შენგენის ზონაში. ლელომ კი უკვე შეიმუშავა რეზოლუციის პროექტი, რომლის მიხედვითაც გათვალისწინებულია შეზღუდვების დაწესება რუსეთის მოქალაქეებისთვის საქართველოში. რეზოლუციის პროექტის თანახმად, რუსეთის მოქალაქეებს უნდა აეკრძალოთ ქვეყანაში ერთი წლის ვადით უვიზოდ ყოფნა და ეს ვადა უნდა შემცირდეს 90 დღემდე. Აეკრძალოთ უძრავი ქონების შეძენა, ტენდერებში მონაწილეობა და დაუწესდეთ საოკუპაციო მოსაკრებელი, შემოსული თანხა კი მოხმარდეს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა სოციალურ შემწეობებს და კეთილდღეობას. საქართველო ამასობაში ევროპარლამენტში უმნიშვნელოვანესი დებატების დაწყების მოლოდინშია. ევროპარლამენტარების გააქტიურებას სასტიკად მოკლული თამაზ გინტურის ოჯახს მკვლელი ოკუპანტების იდენტიფიცირებისა და დასჯის იმედით გაუჩინა. ევროპის საკანონმდებლო ორგანოს რეზოლუციას, ევროპის საკანონმდებლო ორგანოში რეზოლუციას იმედით უყურებს სოფელ კირბალის მოსახლეობაც. ევროპარლამენტი საქართველოსთან დაკავშირებით საგანგებო რეზოლუციას რამდენიმე საათში უყრის კენჭს და მიიღებს. პროექტის კენჭის ყრამდე ევროპელი პოლიტიკოსები სიტყვით გამოვლენ და ოკუპანტი ქვეყნის სისასტიკეს მაღალი ევროპული ტრიბუნიდან გააპროტესტებენ. ვგმობთ თამაზ გინტურის მკვლელობას და ვითხოვთ 82 ტატუნაშვილის სიის გადახედვას, ფიგურანტების სანქცირებას. ამ ჩანაწერებთან ერთად რეზოლუციის საბოლოო პროექტში მოხვდა ირაკლი ბებუას გვარიც, რომელიც ამ დრომდე ოკუპაციის ტყვეობაში რჩება. ამის შესახებ გუშინ ანა ფოტიკასთან ნათია გოგსაძემ დღის სტუმრის ერთ-ერთმა წამყვანმაც ისაუბრა. ამ საკითხებზე გავაგრძელებთ საუბარს ჩვენ სტუმრებთან ერთად. ლაშა ბერიძეს ჩავხვდავთ შეერთებული შტატებში ყოფილ სამხედრო ატაშეს პირდაპირ ეთერში და ჩვენთან სტუდიაში მოვალელო საქართველოს პოლიციის თავმჯდომარე ბადრი ჯაფარიძე. ლაშა ბერიძეს პოლკოვნიკს შეერთებულ შტატებში ყოფილ სამხედრო ატაშეს ჩავრთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. ბატონ ლაშა, მოგესალმებით და მადლობა ჩართვისთვის. უმნიშვნელოვანესი კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რეზოლუციის კენჭისყრისთვის ემზადება ევროპარლამენტი და ამის მოლოდინშია როგორც საქართველო, ისე ევროპაც, სადაც საქართველოს პარლამენტის ნაცვლად სწორედ ევროპარლამენტში უყრიან კენჭს 82 ტატუნაშვილის სიის გაფართოებას, ოკუპაციის კიდევ უფრო გამწვავებულ ფაზას საქართველოში, სადაც გაჟღერდება როგორც 82 ტატუნაშვილის, ისე თამაზ გინტურის და ირაკლი ბებუას გვარები. რას გეუბნებათ ეს ფაქტი თქვენ თავად? Ну, ეს ფაქტი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რამე თუ
Eurocaușirii ufru activul rol sireps, și misatul rom. Sakartvelos kharda-chera moxtes, de okupatsiis sakitkhebshi da okupadebtan bzolis sakitkhebshi me fikrob. Ratkonda chem kirdeba sakartvelos khelisuflebis pirvel rikshi da shemdeg upe Eurokavshiris da qvelas. Zalyan khisti pozitsia ro chven autsileblat miwiqeb zomas da praktikuli nabijebi autsileblat davsjit qleleps. Davsjit qleleps rogorc shemsruleblebis donaze iseve damqvetis dronebze. Amito Că შეიძლება დღეს ჩვენი შესაძლებლობები შეზღუდულია, მაგრამ უნდა მოხდეს ამპირების იდენტიფიკაცია და უნდა მოხდეს მათ წინააღმდეგ შესაბამისი სამართლებრივი დევნა იქნება თუ სხვა სახის ღონისძიებების ჩატარება. Მე მინდა ჩავიკითხოთ, ასეთი ტიპის რეზოლუციებს აქვს ფორმალური, სიმბოლური დატვირთვა, თუ ის შეიძლება ქმედითი გახდეს მას შემდეგ, რაც პოლიტიკური ნებაც იქნება თვითონ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. Când კითხვაშივე უპასუხეთ, იცით რა, საქართველოს ხელისუფლება, ახლა ევროპელები არ დაუცხებენ ვიღაცებს დევნას ჩვენ გამო. Ამიტომ მათი რეზოლუცია და პოლიტიკური მხარდაჭერა სახეზია, აქ საჭიროა რომ საქართველოს შიგნით იყოს როგორც პოლიტიკური, ასევე პრაქტიკული ნება, რომ პირველი, ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ასეთი ტრაგედიების პრევენცია მოხდეს, აღკვეთა მოხდეს და რაც მთავარია, რა თქმა უნდა, ყველა დამნაშავე რომ დაისაჯოს. Ამიტომ მხოლოდ ევროკავშირთან დასავლეთთან ერთად შეუძლია საქართველოს ხელისუფლებას ეფექტური ზომების მიღება. Კი, ბატონო, როგორც სამხედროს მინდა კითხოთ, რომელიც გარდა იმისა, რომ ქვეყნის დაცვის სულისკვეთებით გაიზარდეთ და ასე მიიღეთ თქვენი პროფესიის ნათლობაც, მე მინდა კითხოთ, რას ნიშნავს, როცა საოკუპაციო საზღვარი არის გამაგრებული, გამყარებული, როცა აი ასეთი მსგავსი სისხლიანი დაპირისპირებებისგან არის დაცული ჩვენი ქვეყანა. Ხელისუფლება ამ ყველაფერს იქ უკონტროლებას ფრთხილ პოლიტიკას მიაწერს და ამ ეგრეთ წოდებულ ფრთხილ პოლიტიკას უკვე არაერთი ქართველი სიცოცხლე ეწირება. ეწირება საქართველოს ტერიტორიებით მცოცავი ოკუპაციით. Მცოცავი ოკუპაცია, ეს არის მარტო რუსული პოლიტიკის შედეგი თუ საქართველოს ხელისუფლების უმოქმედობის შედეგიც? Ორივე. Აქ რასთან გვაქვს საქმე? ხა კარგად უნდა გავიგოთ. სიფრთხილე გასაგებია, მე სრულიად უერთდები ფრთხილ დამოკიდებულებას, მაგრამ არ უერთდები წაგებასთან, მარცხთან, ოკუპაციასთან შერიგება, ეს მიუღებელია ყოველგვარად. Პირველი, ჩვენ თუ გვინდა რომ მინიმუმ მოვახდინოთ ესეთი დანაშაულების და კრიმინალების პრევენცია, აუცილებლად უნდა გავზარდოთ პოლიციური ძალების მოქმედება საოკუპაციო ზოლის გასწვრივ. Იყო უკვე ესეთი პრეცედენტი, პოლიციურ ძალებს უნდა მიუცეთ შესაბამისი აღჭურვილობა, რათა მან იმოქმედონ და პირველი ამოცანა, რაც უნდა ქონდეთ პოლიციურ ძალებს, ეს უნდა იყოს ქართული მოსახლეობის დაცვა. Ანუ მთელს პერიმეტრზე უნდა იდგეს პოლიცია, ქართული ჯარი, თუ აი როგორ უნდა მოიქცეს ხელისუფლება, რომ ეს მათი შეფასებით ფრთხილი პოლიტიკა კაპიტულანტურ პოლიტიკად არ შეფასდეს? Არა, ის ხელშეკრულება, რაზეც საქართველოს აქ მოწერილი ხელი, პირველ რიგში ჩვენ არ შეგვიძლია ჯარი იქ მივიყვანოთ სიახლოვეს საოკუპაციო ზოლთან, არის გარკვეული მანძილი, მე აღარ მახსოვს ზუსტად, მაგრამ ჯარის იქ ფუნქცია არ არის, მაგრამ შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰყავს სპეციალურად ამომზადებული, აღჭურვილი, ძალიან პროფესიონალური ქვედანაყოფები, მინდა გითხრათ, მე მქონია ამ ქვედანაყოფებთან შეხება, თანამშრომლობა, მათ შეუძლიათ ზუსტად დაიცვან ქართული მოსახლეობა საოკუპაციო ხასთან, აღკვეთონ ყველა ასეთი გვარის დანაშაული იქნება თუ სხვა სახის ადამიანების გატაცება და ასე შემდეგ. ეს არის პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი. Გარდა ამისა, ჩვენ ახლა დღეს მე პირადად, ახლა ჩემი აზრია, მე არა ვარ უმი გინდათ მომხრე ადამიანი პირიქით, მე ვფიქრობ რომ დღეს სწორედ ძალიან დიდი სიფრთხილე გვართებს ყველა მიმართულებით, მაგრამ მე ამის მომხრე ადამიანი მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში უმი ვისაც უნდა. კი, მაგრამ დღეს ჩვენ გვაქვს უნიკალური შესაძლებლობა, რადგან რუსეთი არის ჩართული ძალიან რთულ ომში, რომელიც მარცხდება და აუცილებლად დამარცხდება, ჩვენ გვაქვს უნიკალური საშუალება, რომ საჩვენოდ, სასიკეთოდ გამოვიყენოთ ეს მომენტი. როგორ? მათ შორის
ისტორიის გადასაწყვეტად დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს როგორც სახელმწიფო რაღაცა კინკლაობით და რაღაცა მამაძაღლობით არ იყოს დაკავებული არამედ გადართული იყოს თავდაცვის შესაძლებლობების მაქსიმალურად გაძლიერებაზე მე ამჯერ ახლა ის ილუზია რომ სამხედრო ძალის გარეშე ძლიერი სახელმწიფოს გარეშე საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიის პრობლემას ვერ გადაწყვეტავს Amas ჭირდება პირველ რიგში საქართველოს სახელმწიფო მზადყოფნა. Ამის მაგალითი გვაქვს რეგიონში ყარაბახის საკითხი, კიდევ ვიზახი, როდესაც გვეყოლება ძლიერი შეიარაღებული ძალები, თავდაცვის ძალები, როდესაც გვეყოლება ძლიერი პოლიციური ძალები. Პოლიტიკურად მომწიფებული სახელმწიფო მაშინ ჩვენ შეგვიძლია უკვე თავისუფლად ვისაუბროთ დეოკუპაციაზე, თავისუფლად ვითავოთ გარკვეული პირობების შეცვლაზე. ჩვენ ამისთვის უნდა ვემზადებოდეთ და არ უნდა ვიდგეთ და პირდაღებული არ უნდა უყურებდეთ ამას. ეგა ვისაც ჯერავს რომ ასეთ პირობებში, როდესაც შენ ელაკუცები რუსეთს რა და ცდილობ რომ რაღაცა გაღრნილი რუსების ძვალი კიდევ უფრო გაღრნა და ამის სანაცვლოდ თმობ რაღაც სუვერენიტეტის ელემენტებს ვიღაცა ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ, გინდა აფხაზებში, გინდა ოსებში, რაიმე სიმპათიას მიიღებ აქეთ, ძალიან ცდება. Ვინც ფიქრობს, რომ საქართველოს თუ არ იქნება ძლიერი სახელმწიფო და მარტო სუსტი სენიდან და მოდი ძმებო შევრიგდეთ და ასე რაღაცა შედეგი გამოვა, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ცდება. Ჩვენ გვწირდება ძლიერი შეერაგებული ძალები, ძლიერი სახელმწიფო პირველ რიგში, რომელიც რა თქმა უნდა დაკავშირებული იქნება ნატოსთან, ევროკავშირთან, რომელსაც ექნება უდიდესი პერსპექტივა. Ანუ თქვენ ემხრობით სენტენციას თუ გინდა მშვიდობა ემზადე ომისთვის. Ეს იქნება შემაკავებელი თვითონ რუსეთისთვის. Აუცილებლად არანაირი სხვა მიზეზი ამ საკითხს ვერ გადაწყვეტავს. Რაც უფრო გაიწელება მის საკითხი, მით უფრო მეტ პრობლემას დაუტოვებს ჩვენ შემდეგ თაობას გადასაწყვეტა. კი ბატონო, ბაკლაშა, აი თქვენ პასუხის დროს ახსენეთ თემა, რომელზეც მინდა ახლა გადავიდეთ და ბუნებრივია ისე ვერ დაგემშვიდობებით უკრაინის კონტრშეტევაზე და უკრაინა-რუსეთ შორის ომის თეატრის მიმდინარეობაზე რომ არ დაგისვათ კითხვა. თქვენ ისევ დიდი ოპტიმიზმით მოიხსენიეთ რუსეთის დამარცხების უპირობო იმედი. Რა გაძლევთ ამ იმედს მაშინ როცა სკეპსისი თვითონ ზალუჟნის პასუხებში შეინიშნება? Არა, ზალუჟნის პასუხებში, ზალუჟნის ინტერვიუზე ახლა აღარ მინდა მე რამდენჯერმე უკვე გავაკეთე და აღარ მინდა თქვა რაღაცა. Მესმის სამხედროებისგან ეს თავისი ტაქტიკაა, გასაგებია ესე თქვენი პოზიცია, მაგრამ ჩვენ მაყურებელსაც მინდა რომ აუხსნათ. კი. Ამონთან დაკავშირებით პირველივე მეთან მქონდა ძალიან მკაცრი პოზიცია და ვემხრობოდი პროფესიონალი სამხედროების ას, იმიტომ რომ ეს ომი აშკარა იყო რომ იქნებოდა გრძელი ომი. პირველივე დღიდან ეს აშკარა იქნა რომ რუსეთი ესეთ უპირატესობას ვერ მოიპოვებდა, მაგრამ უკრაინას ვერ მოახერხებდა იმას რომ რაღაც კონტრშატევით გადაევლო რუსების ძალებისთვის და წაეღო და მოსკოვი. თუმცა მახსოვს პირველ პერიოდში მათ შორის თქვენი პასუხებიც და სურვილები ყველასი ვინც უკრაინას გულშემატკივრობს, ცივილიზაციას გულშემატკივრობს, იყო რომ რაც უფრო სწრაფად დასრულდებოდა, მით უფრო უკეთესი, მით ნაკლები დანაკარგი და მსხვერპლი იქნებოდა. შეუწყო თუ არა დასავლეთის გადაუწყვეტელობამ ხელი იმას, რომ ეს ომი ხანგრძლივია და არა მოკლე? კი, გარკვეულწილად შეუწყო. Amas veravirideb tro vtkvat, magram kide vizakh es omi nebismier shemtkhovashi ikneboda khangzlivi omi. Mokle omi aranair shemtkhovashi es omi ar gamovido da me piradat arasodes ar damifiksirebia ro male damtavrdeba es omi da arts akhla ar davpires ar gzelvadiani omi, kholot gzelvadiani gamonpitavi omit aris shesazlebeli ro ruseti damartsxes iseti ruseti. Ai akminda chagekitkhot sore vin gamoipiteba aset dros rusuli politikuri elita mzadari sheaqvitos nakhvari ruseti tavis politikur ambitsiebs da nu movitquebt tavs rom kholot putini ar aris amavad mqopuri survilebit daavadebuli imperiis ragats aghdgeni shenarchunebis da ase shemdeg putinis shemdegats chven rusetchi vkhedavt arian politikosebi romlebits emkhrobian putinis am damghupel kanibalistur politikas vin gamoipiteba მომში ბატონ ლაშა და არის თუ არა რუსეთი? Ja. გისმენთ? კიდევ ვიმეორებ რა, დღეს ძალიან ბევრი შეფერხება შეხვდა უკრაინას, ძირითადად პოლიტიკური შეფერხება. მათ შორის ახლა ისრაელში მიმდინარე კონფლიქტით სერიოზული შეფერხება იყო უკრაინის კონფლიქტში. კი ბატონო, ყურადღება მთლიანად გადავიდა ისრაელს. Არა, მარტო ყურადღება არ გადავიდა, ბევრი სხვა მოქმედება მოხდა იმან, რამაც უკრაინის მხარდაჭერას შეუშალა ხელი, მაგრამ ჩვენ კარგად ვხედავთ, რომ დასავლეთში პრაქტიკულ პოლიტიკოსებს ადამიანები ვინც მართავენ, ძალიან კარგად ესმით ის საფრთხე, რას ნიშნავს თუ
am omșii răgătă să aștept armate băs miacte ruseți mișnul. Cerjero bine ruseți. Arana el chelșa să ce dite armate bă. Am omșii armiu xevia. Carda răgăt droi. Carda droiș gătălui. Să dai droiș gătălui. Mas am osunt cu șerșat leblobă să ați respecte. Ei, am osunt cu șerșat leblobă să ați leus magram. Schwagza ruseți zdamartcă bise. Carda zelvadiani omis araris. Radcma unda sasulueli roșei arageba. Uprosapat mieș o debodes. Schwagza kitche bise. Uprosapat mieș o debodes. Ucraina mara. Me mai înțe aram gerau, si mai zice, rusul jarab, somelis, tauda sa și aria, ne sem harat, ganlage buli, ubrau te si adulat, gada ulian, ucrainele, romle, rizhovno bitas, da, pe la schomona se mi pitați, ceamor ce mi-a rusul, gacile, nakle, bizala, aut, nakle, bișe, era gada se. Am zis acțiunea ucraina, gai mergeu, satiro, rușei, narciunos, grzelu adiani, intensiuri, intensiuri conflicti, intensiuri omi. Holo, da, am șem, hoași, da, marțeva ruseti. Gagaxenepta dagabrunebt am omis sinapazebze. Qvela brzola romelis Ukrainam moigo imito ar mougia ro ragat srapi manevrebit da konchetevebit chaatara Ukrainam. Qvela brzola moigo imito ro kargat daitsva tavis sorat shestavaza brzola da ruseba ver shezles gagrzeleba shetevis. Kievistvis brzola, Chernigovistvis brzola, Kharkovistvis brzola, Irpenistvis brzola, Khersonis Dnepros marjvena sanapirostvis brzola. Qoveltis rusetma daikhia imito ro mas Agare cu energie da versiunea zloșeată a izgăcitele bătu teritoriul de cenarciune va. Igivest vichilat cu un cuvânt mimartule va zegansa cu trebuie samcrat mimartule va opro opro susține rusebs. Să cum au zilele pozitive a cărmo sau leci unda itvas amito. Este aris zeluadia nu. Să care o factor abzet mîndat it hot. Tu când zeci naxse net Israel ase tiram și idle bară erti moxtes. Ma choris arceu ne bicherte buștate. Și rat discepsi să idle o stiu nam proces. Dia, rat nu da. Ate și mîm dinare. Politicuri proces polarize buli politicuri proces. Zalia maps Ucrainii care da ceri sacmes. Magram map iradat. Picro pro vinsa urna ipos Americii Shertebuli Statebis khelisuplebashi aramgoni aro iseti iluzoruli ipo ro erti khelis dasmit shezleben ragatsis gadatsvetas an ragatsvidobis damqarebas da ram ak zalyan rtul politikur protsestan gvak sakitke amito vinsa urna movides Americii Shertebuli Statebis satavishi mas moutsevs Ukrainis sakitktan Trumpis ro movides modi ase vtkat qvelapres tavis sakheli da Ceulebrivat, Bousers, im realobastan, Twalis Gastoreva, altres Ukraina și ea. Romelic, am popstrom, ce mi-e arceușem, tohoa și mi-e urât, resu, da, s-o deba, omio. Tumsa, Americul s-a zogat deba, araris, zadi, mistuisrom, am cadam tohot etapze, putin s-a ciucos gamar deba. Aris tu ora, am mistuis, zadi, Europa. Trumpi, rodesat, bodio, da, prezidenta, tauzos, am bobdaro. Misi arceușii, ce mi-aș fi meorit că zdam tau de voda americane, mi-aș mogla să o au ganeci. Ramba, i se dam tau, sa prezidento. Biden smoci, mi-aș dam tau, mi-aș fi ar gama u pane, pe nici dama ta au ganeci. Da, bere u pe Biden is prezidento, pentru a smocta, ca da spate leva, zale mi-aș gama u pane, is droș, ce sa hem. Asta ero. Amas, vers Trumpi verizau, sau vers Ceran verizau, sunt sau neco sada veșit. Horat, Biden is droș mohta au ganeci, imediat ase ar mohte baes ucrainaș. Aram gonie da ver mohteba ase imito ro akt gas Ukraina da Ukraina marto ara zalyan bevri sakhemtsipo uchers Ukrainas aktivul khardatches ratno da Ameri... meshinia Evropas da zogada dasavlets Putinis damartskhebis batnolasha Putinis damartskhebis eshinia masse ar vitqi mara aseti damartskhebistvis zat ar arian eses faktia sheinishneba anu erti risi shishits arsebobda mara aman upe daitsia es iko ro ruseti birtuli sakhemtsipoa da srapi damartskheba an Am văzut pe uda garco, lumart au procese, subseptan mimarte bași, es iho, tres nakle batari, tres Putin iz Radogas, Putin iz Damart Scheba, Srapi Damart Scheba, asociere bulikneva, ruset iz Dașila Standa, aricien ra proceseptan mouce, sakme, dar asirtuleptan mouce, sakme. Ca să gabia, talien, didi madloba, didi madloba, martor, tih. Pentru că, pe sutra, a gulis gasate, chiara periararis, Gzelu adiani omi iqo da gzelu adiani omi ikneba sap shedegebs verunami vigot magra kholos gzelu adiani omit aris shesazlebeli rusetis damartskheba da arasvanai Საინტერესოა. Დიდი მადლობა სიამოვნებით გავაგრძელებ ამ თემაზე თქვენთან საუბარ სხვა გადაცემებშიც. Პოლკოვნიკი ლაშა ბერიძე, შეერთებული შტატების ყოფილი საქართველოს ყოფილი ატაშე შეერთებულ შტატებში გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. Ძალიან საინტერესო იყო მისი მოსაზრებების მოსმენა როგორც რეზოლუციაზე ისე უკრაინაში. Ომზე ჩვენთან კი უკვე სტუდიაში არის ბადრი ჯაფარიძე, ლელო საქართველოს პოლიცაბჭოს თავმჯდომარე. ბატონო ბადრი, მოგესალმებით, მადლობა ჩვენთან მოსვლისთვის. მადლობა თქვენ. კალაძის საცობში იდექით თითხანს Thank you.
Arsebops, ai am dile mizra în megada ciris. Modeli, ciris leloși tu gimșelia ta. Normalul score bis gada ciris, etenti receptia, sa cartul usne bis chelus plebne gașeva. Da, ma ciris cala ki smartulo bași, da, cuerpo smartulo bași, se zale bis moslo romeli si picreben, tvili se le bis comportze i picreben, cuerpo nici normalul gani tare baza e saris receptia, echla. Sauțari, ce hați ce ce ani de da calaki, răgat am uținau reabilitație. Mă mîndau scarom, nebismir sacmeșit, scol, ma n-am de nimic componente auslebit. Sacmis armate bulat, zacuani se face probleme zgada sacre. Competenția, cam ce rulale uba, da auslebelia, tvilisi probleme zor ce sau obrob. Criati sau obrob, tvilisi eleptan ertat, scol, da matan ertat dezebu, cam o sau ali, dar răgat scarat scole pe armii, coluarul, tan, ceacetul, otaxi. Da, competenturi ceva gare dana. Să vă sau că ce-s-o magalitebi, Europul, de da kalakebi, sadac, upro, meti mankana șeizleba iqos, beurat vidre Tbilisia, magram, kacilebit upro, naklebi probleme bia, sacovebi, magram, armizi are, tam gamocitilebas, da samsukhorot, gadacqvelebi miigeba, ara gamcirualet, gadacqvelebi miigeba, ara, ასე ვთქვათ, დაფუძნებული არ არის თბილისელებთან ურთიერთობაზე, თბილისელებთან კონსულტაციაზე, არ არის დაფუძნებული საუკეთესო კომპანიების ჩართულობაზე და ეს არის შედეგი, რომელიც მივიღეთ. მეცაც გეტყვით ის გეგმა თბილისის განვითარების, რომელიც შეუკვეთა თავად კალაძემ და რომლის მიხედვითაც დაიწყო ქალაქის ახალი დაგეგმარება, არ არის მის მიერ გათვალისწინებული, იქ როგორც აღმოჩნდა ეს ბასლაინები არ იყო გათვალისწინებული იმ ქუჩებზე, რომელზეც თბილისის ვიწრო ქუჩებში, რომელიც თავად კალაძემ შეიცვლება ქართული უცნება, როგორც ეროვნულ დონეზე, სახელმწიფო დონეზე, მის ხელისუფლება და ასევე ქალაქების დონეზე, რა თქმა უნდა, დაიწყება ზრუნვა იმაზე, რომ ეს რთული ვითარება, რომელიც ახლა დღეს დედაქალაქში და სხვა ქალაქებში შეიცვალოს ჩვენი თანამოქალაქების სასარგებლოდ და აუცილებლად შეიცვლება. თქვენ უსმენთ ახლა რა საკითხებზე ვცაუბრობდით ლაშა ბერიძესთან, მინდა რეზოლუციის პროექტით დავიწყოთ, იმ რეზოლუციით, რომელსაც ახლა მთელი საქართველო ელოდება, განსაკუთრებით კირბალის მოსახლეობა, თამაზ გინტურის სახელი გვარი დღეს გაიჟღერებს არაერთხელ ევროპის დიდი ტრიბუნიდან და მათ შორის იქნება ნახსენები ირაკლი ბებუაც, რომელიც სხვათა შორის ნათია გოგსაძის დამსახურებაა, გუშინ ანა ფოტიკას ესაუბრებოდა და სწორედ მან შესთავაზა ევროპარლამენტარს, რომ ირაკლი ბებუა იყოს მოხსენიებული ამ რეზოლუციაში და ეს გაითვალისწინეს. ირაკლი ბებუას შესახებ მოიპოვეს ინფორმაცია და დღეს უკვე საბოლოო ტექსტში ირაკლი ბებუა იქნება ჩაწერილი. Rezoluția, რომელიც დიდი ალბათობით უნდა გასულიყო ჯერ საქართველოს პარლამენტში, მაგრამ გადის ევროპარლამენტში. Ისიც მე ამ კონტექსში მინდა ვთქვა, ის ინიციატივა, რომელიც ლელომ წარადგინა, საზოგადოებას წარუდგინა გუშინ და ჩვენ ამაზე ძალიან ინტენსიურად ვსაუბრობთ, ეს არის საქართველოს თავდაცვის აქტი, რომელიც სწორედ არის პასუხი გინტურის ვერაგულ მკვლელობაზე, არის პასუხი რუსეთის ოკუპაციაზე, რუსეთის ოკუპაციის განვითარებაზე და განცობაზე და რუსეთის ცდილობაზე, რომ საომარი მოქმედებები შემოიტანოს საქართველოს ტერიტორიაზე, ორჩამჩირეში, საზღვაო, ახალი საზღვაო ბაზის მშენებლობის გზით, ეს არის სწორედ პასუხი ჩვენი აი ამ ყოველდღიურ ცდილობაზე, რომ მაქსიმალურად ქვეყანას შეულახონ სუვერენიტეტი, მაქსიმალურად უკვე იმ ოკუპირებულ ტერიტორიების მიღმა შეეცანონ, რომ გაავრცელონ თავიანთი გავლენა, ამას პასუხობს სწორედ საქართველოს თავდაცვის აქტი, რომელიც ლელომ წარუდგინა საზოგადოებას, რომელიც ლელომ დაარეგისტრირა პარლამენტში გუში, რომელიც შედგება 9 ნაბიჯისაგან, რომელიც გულისხმობს ისეთ ნაბიჯებს, როგორიც არის რუსეთის მოქალაქეებისთვის სავიზო რეჟიმის შემოღება, როგორიც არის რუსული ტელევიზიების მაუწყებლობის აკრძალვა, როგორიც არის რუსული ფონდების აკრძალვა, რომელიც რუსულ პროპაგანდას ემსახურებიან საქართველოს ტერიტორიაზე, როგორიც არის რუსული სანამ ნიშნებით მანქანების ქვეყანაში შემოსვლის შეზღუდვა, რომელიც არის ერთ-ერთი ფაქტორიც მათ შორის საცობების თვალსაზრისით, და რიგი სხვა ნაბიჯები, რომელიც სწორედ ემსახურება იმას, რომ საქართველოს შეძლოს ამ ოკუპაციის შეჩერება. რამდენადაც ქართულოს ნოის პოლიტიკის გამოა სწორედ ის, რომ ოკუპანტები ესე ლაღად გზნობენ თავს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე, იმიტომ არის, რომ მათ ესე ვერაგულად, მზაკვრულად მოკლეს თამაზ გინტური, რომელიც სალოცავად იყო გადასული თავის ქვეყნის ტერიტორიაზე, სალოცავად იყო გადასული ტაძარში. ეხლა დღეს ჩვენ მოვისმინეთ
speakeris, raundenat, ce-mi amgoni, eseti, martlat, eseti, parlamenti, arconia, da, mă gândesc, vei să cauți istoria și de eseti, speakeris, romelic, absolut, mi-aud că de eseti, propagandisti, aris, da, tanac, arciset, armate, bun, cartul los, ne-mi zrobim, ma trezga, a critica, europarlamenti. Ibata. Europarlamenti, ga a critica, romelic, ihilaus, da, gmobs, tamas gentoris, crelobas, gmobs, irakli, bebuas, ucanonot, crelobas. Ეს არის კაცი და ეს არის ხალხი, რომელსაც არცერთი რეზოლუცია სახელმწიფო დუმის არ გაუკრიტიკებია. თქვენ გახსენდებათ იმ რეზოლუციების სახელმწიფო დუმის, რომელიც მიმართული არის ოკუპაციის გამტკიცებისკენ, ანექსიისკენ, რომელიმე ამ ადამიანს პაპუაშვილი ქება, კობახიძე იქნება თუ ვინც მათი თანამოძრავი, როდესმე ერთი რეზოლუცია სახელმწიფო დუმის გაეკრიტიკებინოს, რომელიც ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას ხელყოფს და ცდილობს რომ გაამყაროს ოკუპაცია ჩვენი ტერიტორიის. Არა, იმიტომ რომ ეს ხალხი არიან რუსეთის ხელისუფლების სამსახურში. რუსეთის ხელისუფლების სამსახურში არიან ეს ხალხი, ამბობთ. თქვენ ახლა მოგასმენენებთ სპიკერის, ვინც უკვე ახსენეთ კომენტარს და რას ამბობენ ისინი ლელოს ლიდერებზე, ნუ ახლა ევროპარლამენტარების ლანძღვა სარმორედებიან და თქვენ მით უმეტეს არ დაგინდობენ პოლიტიკურ ოპონენტებს, მაინც მინდა მაყურებელსაც მოასმენოთ და გააგრძელოთ საუბარი შალვა პაპუაშვილი ლელოზე. Tuki vinme aris rusulis telis politikosebi sakartvelosh upe skolis es aris gaklavat lelos liderebi da chven nakhet akhlakhans batoni mamuka khazaradze rogor imqopeboda washingtonshi da tavsi tsonebda ro abezgebda kartvelebs ro sanktsiebi daetsesemnat mati mas memgoni ereva tavsi tsarsulidan gamomdinare washingtoni moskovshi goniat rom tsentrshi unda chavidnen erti rom ik daabezgon tavisi konkurentebi rogorc adrekhteboda khome sabchota periodchi moskovshi abezgebden ro kariera gaeketebinat washingtonshi კონკურენტები დააბეზღო და სანქციები მოითხოვა ერთი და მეორე მოითხოვა მხარდაჭერა ცენტრიდან იმისთვის რომ პოლიტიკური კარიერა გაიკეთოს საქართველოში. აი ეს ამ ადამიანებს არანაირი ერთგულება საკუთარ ქვეყნის მიმართ არ აქვს. ადრე იყურებოდნენ მოსკოვისკენ და ის მიაჩნდა ცენტრად, დღეს იყურებიან სხვა ქვეყნებისკენ, ისინი მიაჩნდა ცენტრად, ქართულ ხალხთან მათ კავშირი საერთოდ არ აქვს. ბატონ ბატრი. Rusul რუსეთის სპეცსამსახურების სამსახურში მყოფი მოქალაქეების სანქცირებას ეს თურმე არის ქართველების წინააღმდეგ სანქცირება. ქართველების წინააღმდეგ არ არის, ეს არის იმ ხალხის წინააღმდეგ, რომელიც ემსახურებიან ტრულ სახელმწიფოს. ტრულის სახელმწიფოს სამსახურში არიან. ეს არის კაცი, რომელსაც სიტყვა არ უთქვავს. Ოთარ ფარცხალაძე, როდესაც დაასანქცირა შეერთებულ შტატებმა იმისათვის, რომ ის პირდაპირ არის დაკავშირებული რუსეთის სპეცსამსახურებთან და გვარებიც დაასახელეს კონკრეტულ რომელ ოფიცერთან არის კავშირში, ერთი სიტყვა გაგიგონიათ ამ კაცის. Არა, იმიტომ რომ ესენი არიან იგივე ჯგუფის შემადგენელი ნაწილი, რომელიც აქ ჩვენს ქვეყანაში ცდილობს ყოველდღიურად გაატაროს რუსეთის პოლიტიკა, რუსეთის ხელისუფლებისთვის სასურველი პოლიტიკა. ამიტომ მათგან რაიმე კრიტიკული შენიშვნა მხოლოდ და მხოლოდ ერთ რამეს ადასტურებს, რომ ჩვენ გავართ სწორ გზაზე და ლელოს ამოცანა არის ემსახუროს ჩვენს ქვეყანას, ჩვენი ერის ეროვნულ ინტერესებს და არა მტრული სახელმწიფოს ინტერესებს, რასაც ქართული ოცნება ახორციელებს ყოველდღიურად. ამიტომ ამ ხალხისგან კრიტიკა პირდაპირ ადასტურებს იმას, რომ ჩვენ გავართ სწორ გზაზე. ამიტომ ჩვენ გავაგზავნეთ ამ გზაზე სვლას, რასაც ჰქვია ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ერის სამსახური. რაც შეეხება წარსულს, თავიანთ წარსულში უნდა ჩაიხედონ. რაღაც ეს ხალხი მე არ მახსენდება, როცა ჩვენ ვიბრძოდით ამ ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის, არც რაღაც ეს ადამიანები და მათი სახეები სხვაგვარად მახსენდება. დღეს ვინც არიან ქართული ოცნების სპიკერები, ხო, რაც შეეხება წარსულს. ამიტომ წარსულს ჩაიხედავენ. Aks vera persoane da inakhame sakutar tsarsulshi da me miutiteb masoret ro sakutar tsarsulshi chaikhedon magram tskhadia ro ukve dauparavia zedapirzetebs kho rotsas es adamianebi igive es katsi romelis tken achvenes papuashvili romelsats sitqva ar utkhaps kede khas gausvav sakhmtsipo dumis artsed rezolutsias ta mimartebashi romelis პირდაპირ აკანონებს, ცდილობს დააკანონოს უკანონო ოკუპაცია ჩვენ ქვეყნის ტერიტორიის, რომელიც ცდილობს ანექსია გაამტკიცოს.
Arcepti șenișna, arcepti ganschade barc, am cacis arcepti, bahici sarmogi smenia, ho, mas da, ca ușire, trasat suseti, a câte scolari, ho, ericit, ho, esen, tau se schmian. Europarlament, romelis, amuțana, șeni, cuehnis, maximarul dasulova, titlul europarlamentar, are scolaze, didi megobari, șeni, cuehnis, romelis, romelis, are istorie, gansas grăli, șeni, cuehnis, europului, vomavlis, magram, isini. Rătcoam unde este chemian. Sora ce ani cu acris megobrim. Să vedem. Rodisat găsind de bândru să andază. Mitchar vine ar șeni megobari de greptul vine chiar șeni. Am văzut am chiar cu megobari. Megobre bere Moscovși. Da, și să amici să pună gău că dascu na tu viste răsese să curebiam cartul lus. Să vedem mici speakere. Lelos megobre bi Washington șiari. An imit am ram ce un xedat. Când se cotrebit găgt eurobul contactabs sora de șerte bolistă de bici armumat gen lobastan dat viton Washington șiha. Rad socialia net kine rogorchans cartul lus ne bazis. Imit am ram ce un xedat. Vizite Harvardi, mereu cu Washington și Boston și da, bușin vihilet aseve lelos lidera bi șerte bolistă. Bine, ceni cuernis, da ceni halchis, n-am duil megobre biare în Europa și n-am duil megobre biare în certe state și da, covelt giurat, ceni megobre bistilul meu, gant, este ceni cuernis usapt hoiba, gant, este ceni halchis usapt hoiba, store da mi tomaris rom, mat mi, rescadat pe tilebarom, Eurocomisia, acticulat, misa, uke, recomandația, Europul sapciosu, cartul halchis am, Brzolis, Gildot, Soledaris, Eurocomisis, recomandația rom, care miros, Eurocavșist, Eurobis, candidat de status, Ratkma, unde cartul ăsta ne vispirul și cuen, arena e iluzia una condes, Raime Nabic, es halchi, es adamene, an misi, tana buzbebi, kadat gaue, nima sta ca ușire bitru, care am șias rusis, recomandația romelis, mohueba, candidat de status, es halchi, ara persarga, ca te se seni, gag de element, tau da smeps. Chestiile gobrebze, tau da schmas. Media sa schualeba. Ida biruke eschmis taus. Schwada sa speakeriu smeshovit. Achala ilsat sherte bulistate bis. Da itzres tau da schma. Aseve da eschmi bian taus xirat. Chestiile gobrebze me gorem sheste bian. Mantiskaitatia se europiste diskaitatia sherte bulistate bis diskaitatia. Meure dresu. Es ikneba mudmivat. Amitom schadi arom. Chenechom shvidat. Unde găvac zelu, ce s-a namocala captan, ertat, mijelova, imazetu rogur, unde vi mokvenot rogurski cartul, osim vas gavistum, ert heli splebidan, ra program, unde gana horcelus, coaliciu umra tauroba, amit omaris, ce s-a namocala captan, colod guri sau bari, guac se hla, ce s-a oret lelus inițiativ, ze ikneba es pensie, bis gazda, ataslaram, de ikneba es. Ceni, ahal gazdebis, pasiani stajirebis uzunu ecopa, ikneba es megaproiectebis, dasruleba, quella per ze amaze, lelo saubros, ovel gribura, tanam, cen stanam, ca mokala kebta. Am proiectebse, minda vi saubros, ca davidet, magra manam de minda kitkot, sanam, ga istumret, da imediat se-ți mohteba, ocinebas, heli suplebitan. Manam de opoziții istui sa ari seriozuli barierebi, dilemebi, ma cioris ari problema barieri. Romeli Tardacia are arti tapirebis miuhetavat cartul maucneba. Migaciniat tu ara rom barieris Ardaceva, aris șiși, cartul iocnebis, da rasapireps lelo imistuis rom garantirebuli kondes gadaxtes 5% an barieris. Eludebit tu ara sva patara partieps tkuens rigebshi midis tu ara amaze molaparakebi midi fikriat tu ara. Ჩვენ ველით, რომელიმე პარტიას ჩვენს რიგებში, ჩვენ რაზე ვფიქრობთ და რაზე ვჯერობთ, არის ის, რომ როდესაც შევალთ უკვე აქტიურ წინასაარჩევნო ფაზას, ჩვენ შევიდეთ სწორედ იმ დაგვარად და იმ კონფიგურაციით, რაც დაარღვეს ორპოლუსიან რეალობას და რაც იქნება სწორედ ქართულოს სისტემის გაწვნა სახეში. კარგად წკვით ორპოლუსიანი რეალობის გარღვევის. გარღვევის გზა არის, როდესაც ის პოლიტიკური აქტორები თანხდებიან, რომ ეხლა მთავარი არის ქართული ოცნების ხელისუფლებიდან გასტუმრება და ამავდროულად სწრაფი შემდგომ ინტეგრირება ევროკავშირში, ამ ძირითადი იდეის ირგვლივ, ძირითადი მიზნის ირგვლივ გაერთიანება, ოღონდ, რა თქმა უნდა, იმდაგვარი გაერთიანება, რომ აღარ დარჩეს ორი პოლუსი, არამედ გააჩნდეს ახალი პოლუსი. Ან პოლუსები, ან პოლუსები, ცალკე ნაციონალური მოძრაობა, ცალკე თავის პოლუსები. ლელოვისთან ერთად შეიძლება დაჯგუფდეს ამ გამარჯვებისთვის. მე მინდა რომ ამ კითხვაზე პასუხი გაქცეთ თებერვალში, იმიტომ რომ მიგვაჩნია ეხლა ნაადრევი ამას საუბარი. რატო? იმიტომ რომ
ჩვენ მიგვაჩნია ეხლა მთავარია ჩვენს თანამოქალაქებთან ერთად განსაზღვროთ ვის ისურვებდა ჩვენს პარტნიორად რა პროგრამა უნდა რომ გაიგონოს ჩვენმა თანამოქალაქებმა ჩვენგან და ჩვენი პარტნიორებისგან ამაზე ვართ ეხლა კონცენტრებული ამიტომ ეხლა მთავარი არის სწორედ ჩვენი თავდაცვის აქტის სწორედ იმას ემსახურება რომ როდესაც ესეთი ინიციატივა ჩევდივართ ნახოთ ვინ რეაგირებს პოზიტიურად ასეთ იმიტომ რომ ჩვენ მარტონი არა ვართ ამ ინიციატივებში მინდა ხაზი გაუსვა ხომ ჩვენ ინიციატივა მარტო არა ხართ მაგრამ ეკონომიკურად პოლიტიკურად სოციალურად უსაფრთხოების თვალსაზრისით ახლა თავდაცვის აქტიც მოეწია. Რასაც გავცნობი ვარ, ლელოს პოლიტიკა არის ძალიან თანმიმდევრული და ძალიან კარგად გასაგები, მაგრამ მიგაჩნიათ თუ არა, რომ ხალხისთვის გასაგებ ენაზე გადასცემთ და მიგაქვთ ეს ამ მრჩევლამდე, იმიტომ რომ წესით იმ რესურსის პარტიას იქნება ეს ფინანსური თუ ადამიანური რესურსი, რაც თქვენ გაგაჩნიათ, არ უნდა ქონდეთ ბარიერის პრობლემა. მაგრამ ფაქტია, რომ ბარიერის პრობლემა, ბარიერზე საერთოდ ის ახლა ლაპარაკი, საერთოდ გასაგებია, მაგრამ გაცილებით მეტის მეც იმსახურებს ვიდრე ამას ჩვენი ამოცანა არის რომ შემდგომი არჩევნების შედეგად ლელო და მისი პარტნიორები გავხდეთ მთავარი განსაზღვრული ძალა პროევროპული კოალიციური მართლობის ეს არის ჩვენი ამოცანა ეს არის ჩვენი ამბიცია ამიტომ არის ჩვენი ძალისხმევა ახლა პირველ რიგში სწორედ იმას მიმართული იმისკენ რომ მაქსიმალურად ჩვენს თანამოქალაქეებს აუხსნათ. Რა უნდა ჩვენს თანამოქალაქეებს? რა არის მათი მთავარი? თქვენი გამოკითხვები რას გეუბნებათ და თქვენ როგორ უპასუხებთ ამ გამოწვევას? კი ბატონო. ყოველდღიური ნიაღვარი სამთავრობო ხელისუფლების მიერ კონტროლირებადი ტელეარხებიდან მედია საშუალებებიდან ნიაღვარი სიმინძურის ყოველდღე მოედინება ჩვენი ლიდერების მიმართ. მე ვფიქრობ, რომ ამას ჩვენ უნდა დაუპირისპიროთ სწორედ ხედვა, უნდა დაუპირისპიროთ ჩვენი პროგრამა რომელიც არამხოლოდ იმას გულისხმობს, რომ ქართული ოცნება უნდა იქნეს ჩამოშორებული ხელისუფლებისგან, რაც არის აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობა, ეს არის აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობა, ამისთვის აუცილებელია, რომ ადამიანები დაინახონ, რომ ჩვენ გვაქვს სამოქმედო გეგმა და ჩვენ შეგვიძლია ძალიან სწრაფად შევქმნათ პროევროპული კოალიცია. ეს არის ახლა ჩვენი მუშაობის მთავარი, ასე ვთქვათ, ფოკუსი. რაც შეეხება პროგრამა, სასაც ჩვენ ვთავაზობთ ჩვენ თანამოქალაქებს, ეყნობა სწორედ მათი ძირითადი პრობლემების გადაჭრა. ჩვენ ხედავთ, ძირითადი პრობლემები კვლავ არის ეკონომიკური პრობლემები ჩვენი მოსახლეობისთვის, დასაქმება, მაღალი ფასები. ამავდროულად, რა თქმა უნდა, უსაფრთხოების თემა მათთვის არის მნიშვნელოვანი საკითხი, ასევე განათლების მთელი რიგი და არამხოლოდ ჯანდაცვის საკითხებიც. მაგრამ მთავარი ამოცანა ეხლა ჩვენი არის სწორედ იმაში, რომ ადამიანები დავარწმუნოთ, რომ გამოსავალი არა, მე ვიტყოდი, სწრაფი განვითარება ქვეყნის მხოლოდ და მხოლოდ ქართული უცხოების ხელისუფლებიდან ჩამოშორების შედეგად არის შესაძლებელი და ეს შანსი, რასაც ეხლა ევროკავშირი აძლევს ჩვენს ქვეყანას, ჩვენს თანამოქალაქეებს, რომ დიდი ალბათობით ჩვენ ახლა მივიღებთ ევროკავშირის წევრის კანდიდატის სტატუსს, ეს შანსი ჩვენ უნდა გამოვიყენოთ, ამ შანსის გამოყენება მოხდება ძალიან სწრაფად, როგორც ქართულ ოცნებას ჩამოვაშორებს ხელისუფლებიდან არჩევნების გზით. იმ გადაუწყვეტელი თუ არც ნაცი არც კოცი ამომრჩევლის მოხიბლა ხატოვნად რომ თქვათ აი მაგალითად მამუკა ხაზარაძე რამდენიმე წუთის წინ სანამ ჩვენ აქ საუბრობდით წერს სტატუს შუა უნდა შეიკრიფოს ეს არის პასუხი ივანიშვილის შუა უნდა გაიკრიფოს ანუ თქვენი სამიზნე აუდიტორია შუა ჩვენი ამოცანა რომ მოახდინოთ იმ ოპოზიციური ამორჩევლების კონსოლიდაცია, რომლებიც წინააღმდეგ არის ქართული ოცნების ძალაუფლებაში დარჩენის, მაგრამ ხარს არ უჭერენ ნაციონალურ მოძრაობას. და ეს არის ძალიან დიდი რაოდენობით ჩვენი თანამოქალაქე და ამორჩეველი. ამიტომ ის, რაც ძირითადი, ასე ვთქვათ, გზავნილია ქართული ოცნების, რომ ქართული ოცნების წასვლა ხელისუფლებიდან ნიშნავს ნაციონალურ მოძრაობას ხელისუფლებაში მოსვლას, ეს არის შეგნებული პროპაგანდისტული ტყუილი, იმიტომ ქართული ოცნების წასვლა ხელისუფლებიდან ნიშნავს პროევროპული კოალიციური მართლობის მოსვლას. და ამაზე ვიღებ ჩვენ პასუხისგებლობას ჩვენ თანამოქალაქეების წინაშე და ამას ემსახურება ყოველდღიური ჩვენი შეხვედრები და ყოველდღიური ძალისხმევა. კოალიციური მართლობა ჯერ საქართველოში არასდროს ყოფილა.
შეიძლება ესეც აშინებდეს ამ მომრჩეველს. ესეც ხო არ არის დასაშლელი და ისე მისაწოდებელი ამ მომრჩეველს. სწორედ ამიტომ გვინდა რომ გაზაფხულისთვის ჩვენ შევძლოთ ჩვენს შესაძლო პარტნიორებთან ერთად, პოლიტიკურ პარტნიორებთან ერთად მაგალითი გავუკეთოთ, მაგალითი წარუდგინოთ, რომ ჩვენ შეგვიძლია სხვადასხვა პოლიტიკურ აქტორებს ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე ერთობლივი პლატფორმა შევქმნათ. ჩვენ უკვე ეს გავაკეთეთ, როდესაც ადგილობრივ არჩევნებში თბილისში გახსოვთ თქვენ, როდესაც კოალიციური მოდელი შევთავაზე და ამან ძალიან დიდი მხარდაჭერა პოვა. ეს იყო დიცულოვნება ლელოს მხრიდან. დიახ, და მე ვიტყოდი რომ შედეგში აისახა ჩვენი თანამოქალაქე. რა თქმა უნდა, პირველ ტურთან შედარებით შედეგი გაიზარდა 10%. ეს არ არის ცირე, 45% მიიღო კოალიციურმა შეთავაზებამ. Da, მე ფიქრობ იმ პირობებში, იმ არათანაბარი კონკურენციის პირობებში, რომელშიც იყო კოალიციური შეთავაზება და მეორე მხარეს ქართულის ეს მიერ ყველა ბერკერის გამოყენება, მე ფიქრობ რომ ეს იყო კარგი მაგალითი და ჩვენ ერთი თვის განმავლობაში ვახდენით ამ კოალიციური მოდელის შეთავაზებას და ეხლა გვექნება გაცილებით მეტი დრო, რომ ვესაუბროთ კოალიციურ მართლობაზე, მის სიკეთეებზე, ჩვენ სამოქალაქოებს. მე პირადად გეტყვით რომ ჩვენ პირადი გამოცდილები და როდესაც ადამიანებს უხსნი და რამდენიმე საინტერესო ახალგაზრდა შეხვდა ბოლო დღეებში მინდა ხაზი გავს ერთ-ერთ მათგან მითხარ რომ კოალიციური მართლობის ერთ-ერთი სიკეთე ალბათ არის ის რომ როდესაც ერთ-ერთი მონაწილე კოალიციური ხელისუფლების გადაუხვევს გზას და ქვეყნის ინტერესებს და ხალხის ინტერესებს უღალატებს მაშინ ხელახალი არჩევნები ჩატარდება და ხალხი მიიღებს გადაწყვეტილებას რომელიც იქნება სწორედ მიმართული იმისკენ რომ ესეთი პოლიტიკური ძალა აღარ იყოს მართლობაში. დამიტომ ეს უკვე ძალიან კარგად ესმით ჩვენ სამოქალაქეებს რომ კოალიციური მართლობის მთელი ხიბლი და სიკეთე არის ის რომ განსხვავებით ერთპარტიული და განსაკუთრებით ქართულის პრორუსული და რუსეთის ინტერესებში ჩამდგარი ხელისუფლებისგან ხო ესეთი კოალიციური მართლობა დამყარებული ერთმანეთის კონტროლზე და დამყარებული იმაზე როგორც კი ხდება გადახვევა ხალხის ინტერესებიდან შესაძლებელია ხალხმა უკვე უნდობლობა გამოუცხადოს ესეთ ხელისუფლებას და ახალი აირჩიოს. ეს არის პასუხი იმ ერთპარტიულ უზურპატორული ხელისუფლების დღევანდელ დღეს, ასე ვთქვათ, მოქმედებაზე. კი, ბატონ ბადრი, ლელოს ლიდერების ტერმინია ეკონომიკური ოკუპაცია, მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა რომ მარტო ბოლო 2 წელიწადში 30.000-მდე ბიზნესი გაიხსნა რუსეთის მოქალაქეების საქართველოში, რომლის შესახებაც ბევრი არაფერი არ იცის. თავად სახელმწიფომ რასაკეთებენ ესენი და რამდენად ემუქრებიან ისინი საქართველოს ეროვნულ ან ეკონომიკურ უსაფრთხოებას, ასევე ქართული იმპორტი ნელ-ნელა სულ უფრო ხდება დამოკიდებული რუსეთზე. თქვენ ბიზნესმენი ხართ და ხშირად გამიგია და მათ შორის ეს კახა, ხო, იყავით, ну, ყოველ შემთხვევაში ბიზნესში კარგად გაცნობიერებული ადამიანი. მახსოვს კახა ბენდოკიძე ამბობდა, რომ ფულს ეროვნება და სუნი არ აქვს. ყოფილი ბიზნესმენისთვის, რომელიც მე ვფიქრობ, ყოფილი არ არსებობს. რაღაც ალბათ ეს მისაღები ტერმინი არის. მიგაჩნია თუ არა საშიშია ის ყველაფერი, რასაც ხედავთ და რატომ ხდება ამას ეკონომიკური ოკუპაცია? ვართ რაციონალური ადამიანები, უნდა გვესმოდეს, რომ რა თქმა უნდა, ქვეყანას მაქსიმალურად დივერსიფიცირებული უნდა ქონდეს საექსპორტის ბაზრები, მათ შორის იმპორტის კუთხითაც არ უნდა იყოს ჩამოკიდებული ერთ ქვეყანაზე, მით უმეტეს ქვეყანაზე, რომელსაც შეუძლია ერთი ხელის დაკვრით შეწყვიტოს ეკონომიკური კავშირი თუ არ მოეწონება. თუ არ მოეწონება ხელისუფლება ხო? 10% იყო მხოლოდ რუსული ხორბლის ქართულ ბაზარზე, ახლა 100% რუსულია და აი ერთ მშვენიერ დღეს რომ რუსეთის დამიმედია დამარცხდება. იცით რა, მე შეიძლება საერთოდ პურის გარეშე და შეხარ უსაფრთხოებაზე საუბრობთ, როცა უსაფრთხოებაზე, ქვეყნის უსაფრთხოებაზე საუბრობთ. უსაფრთხოებისთვის ყველაზე დიდი რისკის შემცველია სწორედ ის, რომ მთლიანად ჩამოკიდებული ხარ იგივე რუსულ ხორბალზე, როდესაც შენი ექსპორტი ღვინის 65-70% დამოკიდებული რუსულ ბაზარზე, როდესაც რუსული საწვავი დომინირებს შენს ქვეყანაში, როდესაც რუსეთიდან ელექტროენერგია, ენერგიის იმპორტი არის, ესე გაზრილი და დამოკიდებული ხდები რუსეთისგან ელექტროენერგიის იმპორტზე, ეს არის უსაფრთხოებისთვის დიდი რისკის შექმნა. აი ამას აკეთებს ქართული ოცნება, ხო? ჩვენ, რა თქმა უნდა, დივერსიფიკაციის პირობებში, როდესაც შენ იყენებ, დაუშვათ
იმ არაჩეულების შესაძლებლობას, რაც აგვაქვს ევროკავშირთან. Ყველაზე დიდ ბაზარს, ყველა ბაზართან, ყველაზე გადამხდელ უნარიან ბაზართან 500 მილიონი ადამიანია. Და ამ ეკონომიკურ დამოკიდებულებას ევროკავშირში საქართველოს ექსპორტმა იყლო ორჯერ. კი ბატონო. ესე იგი, ეს ხო მიზანდასახული პოლიტიკის შედეგი გამოდის, რომ ჩამოკიდო ქვეყანა მთლიანად შენი ოკუპანტის ეკონომიკაზე. მე და ხაზი გავუსვა. Რუსეთის ფედერაცია ხო არ არის მხოლოდ ჩვენი შილოვე მეზობელი, ის არის ჩვენი ქვეყნის ოკუპანტი. Და რატომ რას ემსახურება ეს 9 ნაბიჯი, რომელიც გუშინ ჩვენ თავდაცვის აქტ საქართველოს თავდაცვის აქტის სახით წარვადგინეთ, რომ შემაჩეროთ ოკუპაცია არ შეიძლება საქართველოში. Ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქე სარგებლობდეს თითქმის იგივე უფლებებით, რითაც საქართველოს მოქალაქე, იმიტომ რომ და უფრო მეც ვიტყვი, ჩვენ ცუდი მაგალითები გვაქვს, ხომ, როდესაც მეરે იყენებს რუსეთის ფედერაცია ვითომდას თავისი მოქალაქეების დასაცავად იყენებს ამ მოტივს და იყენებს თავის მოქალაქეებს იარაღად. იარაღად მეზობელი ქვეყნების წინააღმდეგ. ხო, ეს მაგალითები გვაქვს ჩვენს, უკრაინასაც და უამრავ ქვეყანას. პირში წყალის დაგუბება, ხოლოდ შეუძლია იმ ადამიანებს, რომლებიც არიან რუსეთის ხელისუფლების სამსახურში. და დღეს ჩვენ ყავს ქართული ოცნების სახით სწორედ ესეთი ძალა. დიდი მადლობა და ქართული ოცნება, ქართული ეკონომიკის რუსეთზე მიბმას და ჩამოკიდებას ხსნიდა ფასების შემცირებით, გაიაფებით და ამ დროს ჩვენ ხედავთ დიდ ინფლაციას, გაზრდილ ფასებს და მთლიანად მიბმას ქართული ეკონომიკის საფუძვლად გამოვიყენო შესაძლებლობა ჩვენ გარდა იმისა, რომ იმპორტით დამოკიდებული ვართ მთლიანად, ახლა უმნიშვნელოვანეს ასე თქვი, უმნიშვნელოს ფაქტორი ეს. ამავდროულად ჩვენ ერთ-ერთ ნაბიჯში, რომელიც შედის თავდაცვის აქტში, არის ასევე განსაზღვრული რუსული კომპანიებისთვის ჩვენ სახელმწიფო ტენდერებში მონაწილეობის აკრძალვა. რატომ უნდა იხდიდეს ჩვენი გადამხდელ გადასახადის გადახდენ, რატომ უნდა უხდიდეს რუსეთის ბიუჯეტს ფულს? რატომ უნდა იხდიდეს რუსეთში ფულს, როდესაც ეს არის ოკუპანტი ქვეყანა და ყოველდღიურად პრობლემებს უქმნის ჩვენ სანამოქალაქეებს. ასევე საოკუპაციო მოსაკრებელი, რომელიც დიახ, საოკუპაციო მოსაკრებელი არის ასევე შეთავაზება, სწორედ იმისაც, რომ დავეხმაროთ საოკუპაციო ზოლზე მცხოვრებ ქართველ მოქალაქეებს, გლეხებს, რომელსაც ყოველდღიურად იტაცებენ, რომელსაც ყოველდღიურად უქმნიან ისეთ პირობებს, როგორი მათ დატოვონ საოკუპაციო ზოლი. ჩვენი ამოცანა უნდა იყოს სწორედ ამ ჩვენს თანამოქალაქეებზე ზრუნვა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ბადრი, მოგვიწევს არაერთხელ კიდე ამ თქვენს ინიციატივებზე საუბარი. მანამდე კი მე შეგახსენებთ, რომ დღეს მნიშვნელოვანი დღე არის, მათ შორის საქართველოს ოკუპაციის ისტორიაში ევროპარლამენტში სწორედ ამ საკითხებზე დაიწყება სულ მალე მსჯელობა. ემსუყრიან 402 ტატნაშვილის ის ფორმირება, სადაც იქნება ასევე ირაკლი ბებუას და რუსების მიერ სასტიკად მოკლული თამაზ გინტურის შესახებ საუბარი. მე გემშვიდობებით ხვალამდე, კარგად ვანდებოდეთ, დაელოდეთ საინფორმაციო მთავარ გამოშვებას მთავარზე.